მოგესალმებით, მე ვარ ანა ფარიშვილი, ილია სახელმწიფო უნივერსიტეტის კერძო ბიზნეს სამართლის სკოლის პირველი კურსის მაგისტრანტი. ვიდეო ლექცია შეეხება საკუთრების უფლების დაცვას. უფრო კონკრეტულად კი ამ ვიდეო ლექციის ფარგლებში ვისაუბრებ საკუთრების უფლების არსზე, თუ რა დანიშნულება აქვს მას საზოგადოებისთვის, რამ განაპირობა საზოგადოების ასეთი დიდი დაინტერესება საკუთრების უფლების დაცვის საკითხისადმი. ასევე ვისაუბრებ საკუთრების უფლების დაცვის კონსტიტუციურ სამართლებრივ გარანტიებზე და მისი დაცვის საერთაშორისო სამართლებრივ ასპექტებზე. უპირველეს ყოვლისა გეტყვით, რომ საკუთრების უფლება ეს არის ბუნებრივი უფლება, რომლის გარეშე შეუძლებელია დემოკრატიული საზოგადოების არსებობა. საკონსტიტუციო სასამართლომ საკუთრების უფლებასთან მიმართებით გააკეთა შემდეგნაირი განმარტება, რომ საკუთრების უფლება არის ადამიანის არსებობის არამხოლოდ ელემენტარული საფუძველი, არამედ იგი უზრუნველყოფს მის თავისუფლებას, მისი უნარებისა და შესაძლებლობების ადეკვატურ რეალიზაციას, ცხოვრების საკუთარი პასუხისმგებლობის წარმართვას. დროთა განმავლობაში ეკონომიკური განვითარების პირობებში საკუთრებამ უფრო დიდი დატვირთვა შეიძინა საზოგადოების ცხოვრებაში, ვინაიდან საკუთრებისადმი საზოგადოების დამოკიდებულება შემოისაზღვრა არამხოლოდ პიროვნული თავისუფლების უზრუნველყოფის გარანტიებით, არამედ თითოეული პიროვნების ინდივიდის ცნობიერებაში გაიზარდა საკუთრების როგორც საბაზრო ეკონომიკის საფუძვლის ღირებულება. და დღესდღეობითაც საკუთრების უფლება წარმოადგენს ეკონომიკური საქმიანობისა და საზოგადოებრივი ურთიერთობების საფუძველს, რომელთა დაცვაც იძლევა შესაძლებლობას, რომ არაპირდაპირი გზით იქნეს მთელი რიგი ფუნდამენტური უფლებების დაცვა. მაგალითად, მრეწველობის თავისუფლება, ეკონომიკური თავისუფლება, თანასწორობა, ღირსება და ასე შემდეგ. და შესაბამისად ლოგიკურია, რომ ყოველივე ამის გათვალისწინებით მკვეთრად გამოიკვეთა საზოგადოების ასეთი დიდი დაინტერესება საკუთრების უფლების დაცვის საკითხისადმი. დღესდღეობით საკუთრების უფლება არაერთი ნორმით არის აღიარებული და გარანტირებული. უპირველეს ყოვლისა კი ვისაუბრებ საკუთრების უფლების დაცვის კონსტიტუციურ გარანტიებზე. მოგეხსენებათ, რომ საკუთრების უფლება საქართველოს კონსტიტუციით არის აღიარებული და გარანტირებული, რომელსაც უმნიშვნელოვანესი ადგილი უკავია ადამიანის ძირითად უფლებათა შორის. საქართველოს კონსტიტუციის 21 მუხლის პირველი პუნქტის მიხედვით დაუშვებელია საკუთრების მისი შეძენის გასხვესების ან მემკვიდრეობით მიღების საყოველთაო უფლების გაუქმება. ანუ როგორც ხედავთ, აქ დაცულ სიკეთეს წარმოადგენს საკუთრება. და პრობლემა შეიძლება განვიხილოთ ის, რომ კონსტიტუციური ნორმა არ აკეთებს განმარტებას, თუ რა იგულისხმება საკუთრებაში, რა შინაარსი დებს მასში, ვინაიდან ეს არის კანონმდებლის კომპეტენცია. შესაბამისად, საკუთრებად განიხილება ყოველივე ის, რასაც ასეთად განმარტავს ქვეყნის მოქმედი შიდა კანონმდებლობა. ახლა ვთქვათ, განიხილოთ ის, ვთქვათ ის, თუ რა მასშტაბის საკუთრებას იცავს კონსტიტუციის 21 მუხლი. მე დაგითხრათ, რომ კონსტიტუციის 21 მუხლი იცავს საკუთრებას მიუხედავად მისი მასშტაბებისა და რენტაბელურობისა. დაუშვებელია საკუთრების დაცვის ინტენსივობის განსხვავება ქონებრივი უფლების წარმატებულობის მიხედვით. ეს დაარღვევდა საკუთრების უფლების გარანტიის ერთიანობას. აქედან გამომდინარე მიდგომა, რომ ერთი სუბიექტის შედარებით მცირე შემოსავლიანმა ან მცირე მასშტაბების მქონე საკუთრებამ გზა უნდა დაუთმოს სხვა სუბიექტის დიდ და შემოსავლიან საკუთრებას, კონსტიტუციასთან შესაბამისობაში არ არის. ახლა მნიშვნელოვანია განვიხილოთ ის საკითხი, თუ რამდენად იცავს კონსტიტუციის 21 მუხლი უკანონო საკუთრებას. უკანონო ადამიანის საკუთრება უკანონოა, როდესაც იგი შეძენილია არამასობრივი ქმედებით. უკანონო შეძენის საკუთრება კი ვერ მოექცევა ადამიანის ნების თავისუფლების ქვეშ. და საკონსტიტუციო სასამართლომ განმარტა, რომ ვინაიდან ამ შემთხვევაში საკუთრების უფლება არის თავად დავის საგანი და ეჭქვეშ არის დაყენებული მისი არსებობა, კონსტიტუციის 21 მუხლით ვერ იქნება დაცული უკანონო გზით მოპოვებული საკუთრება. საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლომ მოგვიანებით წარმოაჩინა საკუთრების კანონიერად მიჩნევის კრიტერიუმები. და მან განმარტა, რომ საკუთრება კანონიერია და 21 მუხლით დაცულ სფეროში შედის, თუ მისი შეძენა კანონიერი გზით მოხდა. ამ შემთხვევაში საინტერესოა რა მოხდება მაშინ, როდესაც უკანონო კანონიერი გზით მოპოვებული საკუთრება გადაიქცევა უკანონოდ.
წარმოვიდგინოთ ასეთი შემთხვევა, რომ პირმა კანონიერი გზით შეიძინა საკუთრება, კერძოდ მაგალითად დიდი რაოდენობით ალკოჰოლური სასმელი და შემდეგ სახელმწიფომ გამოცა მშრალი კანონი, რითაც იგი უკანონოდ გადაიქცა და შესაბამისად დაექვემდებარა ჩამორთმევას. ამ შემთხვევაში უკანონოდ გადაქცევა უკავშირდება სახელმწიფოს მოქმედებას და არა ამ სუბიექტის მოქმედებას, რომელსაც კანონიერად შეიძლება თავდაპირველად ეს საკუთრება. და სწორედ აქედან გამომდინარე, აღნიშნულ შემთხვევაში სახელმწიფო ვალდებულია იმოქმედოს 21 მუხლის ფარგლების დაცვით. წინააღმდეგ შემთხვევაში სახელმწიფო თავისუფლად გამოიტანდა 21 მუხლით დაცული სფეროდან საკუთრების უფლებას ნებისმიერ ქონებაზე მისი უკანონოდ გამოცხადებით. და რა თქმა უნდა, სწორედ აი ამ თვითნებობას, სახელმწიფო თვითნებობას კონსტიტუცია ვერ დაუშვებდა. ახლა მნიშვნელოვანია განვიხილოთ ისეთი შემთხვევა, რომელსაც მაგალითად პირმა კანონიერი გზით შეიძინა საკუთრება, რომელიც შემდეგ უკანონო ქმედებისთვის გამოიყენა. მაგალითად პირმა შეიძინა საკუთრება კანონის დაცვით და შემდეგ მან იგი გამოიყენა აჩაღობისთვის. ამ შემთხვევის და სხვა მსგავსი შემთხვევების შეფასება 21 მუხლთან მიმართებით ვერავინ და შემთხვევაში ვერ მოხდება, ვინაიდან ამგვარი მოქმედება გამოწვეული არა სახელმწიფოს, არამედ თვითონ პიროვნების ქმედებით. ახლა საინტერესოა, თუ როგორ უნდა ისარგებლოს პირმა კონსტიტუციის 21 მუხლით გათვალისწინებული გარანტიებით. იმისთვის, რომ პირმა ისარგებლოს კონსტიტუციის 21 მუხლით გათვალისწინებული გარანტიებით, იგი უნდა წარმოადგენდეს უფლების სუბიექტს. და როგორც ვთქვით, კონსტიტუციური ნორმა არ განსაზღვრავს ექსკლუზიურ წრეს საკუთრების უფლების სუბიექტთან, მითუმეტეს მისი მოქალაქეობის ნიშნით. და შესაბამისად ნებისმიერი პირი, ფიზიკური პირი განიხილება საკუთრების უფლების სუბიექტად. და ნებისმიერი ინდივიდის განხილვა საკუთრების უფლების სუბიექტად უკავშირდება იმ უბრალო ფაქტს, რომ იგი არის ადამიანი და არ არის დამოკიდებული რაიმე მოქალაქეობრივ კუთვნილებაზე. ახლა საინტერესოა დავაშვათ, იცით თუ არა საქართველოს კონსტიტუციის 21 მუხლი იურიდიულ კონსტიტუციის 21 მუხლი ვრცელდება თუ არა იურიდიულ პირთა საკუთრებაზე. ამისთვის აუცილებელია გავიხსენოთ საქართველოს კონსტიტუციის 45 მუხლი, სადაც კითხულობთ, რომ ადამიანის ძირითადი უფლებანი და თავისუფლებანი თავისი შინაარსის გათვალისწინებით ვრცელდება აგრეთვე იურიდიულ პირებზე. მაგრამ იგი ვრცელდება არა საჯარო სამართლის იურიდიულ პირებზე, არამედ ვრცელდება კერძო სამართლის იურიდიულ პირებზე, ვინაიდან კონსტიტუციის 21 მუხლი იცავს კერძო პირთა და არა სახელმწიფო საკუთრებას. და შესაბამისად, მაგალითად, კერძო ბანკებისგან განსხვავებით, ისეთი ბანკები ან შემნახველი სალაროები, რომლებიც წარმოადგენენ საჯარო სამართლის იურიდიულ პირს, კონსტიტუციის მეორე თავით გათვალისწინებული საკუთრების უფლების სუბიექტს ვერ წარმოადგენენ. შესაბამისად, საჯარო სამართლის იურიდიულ პირს არ შეუძლია მიმართოს სასამართლოს მიმოთხოვნით, რომ სახელმწიფომ დაარღვია კონსტიტუციით გარანტირებული მისი საკუთრების უფლება. ხოლო რაც შეეხება კერძო სამართლის იურიდიულ პირს, საკონსტიტუციო სასამართლომ ხაზგასმით აღნიშნა, რომ შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოების მაგალითად ისევე იცავს კანონი ან კონსტიტუციის 21 მუხლი, როგორც ნებისმიერ ფიზიკურ პირს. პარტნიორებმა, რომელმაც ქონება შეიტანეს საზოგადოებაში, იგი ქმნის არა მათ საერთო საკუთრებას და მასზე არ ვრცელდება კანონმდებლობით საერთო საკუთრებისთვის დადგენილი წესები, არამედ იურიდიული პირის ქონება არის როგორც საკუთრების უფლების სუბიექტის ქონება და შესაბამისად ის ჩვეულებრივად იქნება დაცული კონსტიტუციის 21 მუხლით. როცა ჩვენ საუბრობთ კონსტიტუციის 21 მუხლზე, აუცილებელია ვახსენოთ ის, რომ კონსტიტუციის 21 მუხლის პირველი პუნქტით ასევე დაცულია საკუთრების განსაკუთრებული ფორმა, ეს არის მემკვიდრეობის უფლება. ანუ უფლება საკუთრების მემკვიდრეობით გადაცემის და მიღების, რითაც უზრუნველყოფილია საკუთრების დაცვა სახელმწიფოს ჩარევისაგან პირის გარდაცვალების შემთხვევაში. ამით უზრუნველყოფილია ერთი მხრივ
მემკვიდრეების უფლება თავისი უკანასკნელი სულის სამებრ განკარგოს ეს თავისი ქონება, ხოლო მეორე მხრივ მემკვიდრის უფლება რომ მიიღოს დანატოვარი ქონება. და ყოველივე ამას მემკვიდრეები ახორციელებს ანდერძის მეშვეობით. და სწორედ აქ არის ნათელი კავშირი, თუ როგორ უკავშირდება მემკვიდრეობის უფლება საკუთრების უფლებას, ვინაიდან ანდერძის თავისუფლება სხვა არაფერია, თუ არა უფლება მემკვიდრეებმა უკანასკნელად განკარგოს თავისი საკუთრება. ასევე მინდა გითხრათ, რომ საქართველოს საკონსტიციო სასამართლოში შეტანილი საკონსტიციო სარჩელების საკმაოდ დიდი რაოდენობა ეხება კონსტიტუციის 21 მუხს, რაც რამდენიმე ფაქტორით აიხსნება. ერთ-ერთ ასეთ ფაქტორად განიხილება თვით ადამიანის ბუნება, რომ იგი ძალიან მტკივნეულად განიცდის მისი საკუთრების მდგომარეობას, რომ აღწერენ მის შესხუდვას თუ ჩამორთმევას. და შესაბამისად ამ კუთხით ისინი ძალიან აქტიურნი არიან, რაც სტატისტიკაზეც აისახება. მინდა ასევე აღვნიშნო, რომ საქართველოს კონსტიტუციის 21 მუხლის პირველი პუნქტით გათვალისწინებული ნორმის პრინციპი პირდაპირ ეხმიანება ადამიანის უფლებათა და ძირითად თავისუფლებათა დაცვის ევროპული კონვენციის პირველი დამატებითი ოქმის პირველი მუხლის პირველ წინადადებას, სადაც წერია, რომ ყველა ფიზიკურ და იურიდიულ პირს აქვს საკუთრების შეუფერხებლად სარგებლობის უფლება. აქვე დავწერთ, რომ პირველად საკუთრება ევროკონვენციაში შევიდა აისახა 1952 წლის 20 მარტს პირველ დამატებით ოქმში. ტრადიციულად საკუთრებას განიხილავენ როგორც ინდივიდუალური სამართლებრივი პრეროგატივების კომპლექს, რომელიც ხორციელდება ქმედებაზე ყველაზე განსხვავებული და განსაკუთრებული სახით. თუმცა ადამიანის უფლებათა და ძირითად თავისუფლებათა დაცვის ევროპული კონვენციის პირველი დამატებითი ოქმის პირველი მუხლით გათვალისწინებული სიკეთე არის მეორად უფრო ფართო, ვიდრე საკუთრების სფერო ამ ტერმინის იურიდიული მნიშვნელობით. მართლაც ევროპულ სასამართლოს მიაჩნია, რომ სახელმწიფო ვალდებულია უზრუნველყოს ინდივიდუალური პრეროგატივების დაცვა მისი მოთხოვნის შესრულების საკითხში, ვინაიდან მან უნდა დაიცვას ყველა სახის ქონება და ამ ქონებაზე არსებული ყველა სახის უფლება, მიუხედავად მისი სამართლებრივი კვალიფიკაცია სახელმწიფო სამართალში. ევროპულ სასამართლოს ასევე მიაჩნია, რომ ყველა ფიზიკურ და იურიდიულ პირს პირველი მუხლის თანახმად უფლება აქვს ქონებაზე და საზოგადოებები და გაერთიანებები ისეთივე ხარისხით არიან დაცული, როგორც ფიზიკური პირები. როდესაც საუბრობთ საკუთრების უფლების დაცვის საერთაშორისო სამართლებრივ გარანტიებზე, მნიშვნელოვანია, რომ ამ კუთხით გამოვყოთ ადამიანის უფლებათა საყოველთაო დეკლარაცია, რომელიც გაეროს გენერალური ასამბლეის მიერ იქნა მიღებული 1948 წლის 10 დეკემბერს. აღნიშნულ დეკლარაციაში გაცხადებული ადამიანის ძირითადი უფლებანი და აღნიშნული დეკლარაცია მოითხოვს, რომ უფლებანი და თავისუფლებანი გავრცელდეს ყველა მოქალაქეზე მიუხედავად მათი რასისა, კანისფერისა, ენისა, სქესისა, რელიგიისა, პოლიტიკური თუ სხვა მწამსისა, ეროვნული და სოციალური წარმომავლობისა, წოდებრივი და ქონებრივი ცენზისა. უფრო კონკრეტულად კი საკუთრების უფლებას ეხება ადამიანის უფლებათა საყოველთაო დეკლარაციის 17 მუხლი, სადაც წერია, რომ ყოველ ადამიანს აქვს უფლება ფლობდეს საკუთრებას როგორც ინდივიდუალურად, ისე ერთდროულად და არავის არ შეიძლება ჩამოერთვას ქონება თვითნებურად. როგორც ვთქვათ, ადამიანის უფლებათა საყოველთაო დეკლარაცია აღიარებს როგორც საერთო საკუთრებას, ისე კერძო საკუთრებას და ადამიანს თავად ანიჭებს შესაძლებლობას, რომ თავად გადაწყვეტოს ინ ფლობდეს ქონებას ინდივიდუალურად თუ სხვებთან ერთად. ხოლო როდესაც ადამიანის უფლებათა საყოველთაო დეკლარაციის 17 მუხლის მეორე პუნქტი გრძელავს საკუთრების უფლების თვითნებურ ჩამორთმევას, ამით კიდევ უფრო დიდ გარანტიებს ხმის საკუთრების უფლების დაცვის. მნიშვნელოვანია აღნიშნოთ ის, რომ ზემოდაღნიშნული კონვენციებით ადამიანის უფლებათა და ძირითად თავისუფლებათა დაცვის ევროპული კონვენციას და ადამიანის უფლებათა საყოველთაო დეკლარაციას, რომელებიც მნიშვნელოვან ინსტრუმენტს წარმოადგენენ ადამიანის ძირითადი უფლების დაცვის სფეროში, რატიფიცირებულია საქართველოს მიერ. და შესაბამისად, როდესაც საუბრობთ საქართველოს მოქალაქე და საკუთრების უფლების დაცვის გარანტიებზე, ყურადღების მიღმა არ უნდა დაგშვეს ის კონვენციები, რომელიც რატიფიცირებულია საქართველოს მიერ და შესაბამისად სავალდებულო შესასრულებლად როგორც საქართველოს მოქალაქეებისთვის, ასევე სახელმწიფოს ორგანოებისთვის. და ამდენად ფიზიკურ და იურიდიულ პირს შეუძლია
სასამართლოს ან ადმინისტრაციული ორგანოს წინაშე დაეყრდნოს ზემოაღნიშნული კონვენციების ანუ ადამიანის უფლებათა და ძირითად თავისუფლებათა დაცვის ევროპული კონვენციების კონვენციის და ადამიანის უფლებათა საყოველთაო დეკლარაციის შესაბამის დებულებებს და ამტკიცოს მისი ძირითადი უფლების, მისი საკუთრების უფლების დარღვევა.